ჯადოქრის არკანი. ჯადოქრის არკანი წარმოადგენს ადამიანს, რომელიც არის ალქიმიკოსი, რომელიც თვითონ ქმნის მის ცხოვრებას და თვითონ ქმნის ისეთ რეალობას, როგორშიც უნდა რომ იცხოვროს. ის თვითონ არის მისი ცხოვრების მანიფესტატორი. მან იცის რა სურს და როგორ მიაღწიოს სასურველს. ჯადოქრის კარტი მეორე არკანია, რომელიც სიმბოლურად თვითგანვითარებისა და სულიერებისკენ მიმავალი გზის დასაწყისს განასახიერებს. არქეტიპულად, ჯადოქარი თვითკონტროლის, შემოქმედებითი ძალისა და ტრანსფორმაციის უნარის მქონე პიროვნების სიმბოლოა. ის წარმოადგენს ადამიანს, რომელიც ცდილობს გააცნობიეროს საკუთარი შესაძლებლობები და პოტენციალი. ჯადოქრის არკანი განასახიერებს საკუთარ ნაბიჯებზე პასუხისმგებლობის აღების უნარს, საკუთარი ბედის განსაზღვრულობასა და შეგნებულ კონტროლს, ასევე საკუთარი ცხოვრებისეული ამოცანის გაცნობიერებას. ჯადოქრის ფილოსოფიური მნიშვნელობა იმაში მდგომარეობს, რომ ის თვითშემეცნებისა და სულიერი განვითარების პროცესის დასაწყისს განასახიერებს. ის ასევე გვაჩვენებს, რომ ადამიანმა თავისი მიზნების მისაღწევად თავისი პოტენციალი და კრეატიულობა უნდა გამოიყენოს. ჯადოქარი არის ადამიანის სიმბოლო, რომელიც მზადაა ცვლილებებისა და განვითარებისთვის და რომელიც უმაღლესი ცოდნისა და სიბრძნისკენ ისწრაფვის.